სალამი ოქრო ხალხს, როგორ ხართ გოგოობა და ბიჭობა? ეს რატომ მივიტანე პირთან არ ვიცი. ყველაფერი როგორ პირთან მიმაქვს. ვერ არის კაი ამბავი. კაი. მედ მოსე versus კი არა და ჯანტაბა. მედ მოსე და ივაჯი versus თოვლი და მაიკლა. სეზონ ოფის ბეთლი. ივაჯი კაი ხანი არ გვინახავს. მეორე სეზონის მერე მეგონი არც გამოჩნდა. სეზონ ოფსაც არ ყოფილა, ხო? თუ სწორად მახსოვს. საინტერესოა როგორ არის, განვითარდა თუ არა, მოუმატა თუ არა. ასე რომ საინტერესო ბეთლი იქნება. მედ მოსე გიჟი კაცია დარწმუნებული ვარ, აქაც საოცრებებს იზამდა. ცალკე ეს არის Flow Flow Fest-ის მეორე მხარეშიც არანაკლები გიჟები არიან, ასე რომ ყველა პირობა გვაქვს იმის, რომ კარგი ბეთლი გამოვა. პირველი რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! აბა. ბიჭო, ბიძამისი იცი ვინ არის? ვინ არის? აა. ქუქუ ჩემი სტილი უიდარშია თითქოს Y2 ვერ მივხვდი. ვინა? ან ეს თვალებზე აფარებული ხელი? იცი რა, დამიწერეთ კომენტარებში. რაც ვერ მივხვდები ხოლმე ამეხსენით, რომ მერე დავამუყამ. მე ხო უბრალოდ მოყვარული ვარ ყველაფერს ხო არ გავიგებ. ჯიმო მიპასუხე რატომ შემახვედრე ორ გეის? სამად ხო დაწრეული აქვს ეს ორკესტრია თუ ფეი? ჩემი ფლოუ დაგაპრიხოდებს დაუღძახე ქოქეინ. ეს თამაშია wordplay ხო მე ისეთი თეთრი ვარ რომ გამოკლევდა Colgate. ეს ფანჩებია ბიძური და შავი როგორც ბამბეი. თქვენი ყლეობა პროექტი მოხოდეთ მაგრამ ოკეი. ვერც ერთი თქვენი შოუ ვერ დაუდგება დაჟე one day. ვფრინავ ამ რიგზე ვიკბინები მზი კი ვი შიგნი მაღ და რა ის სეზონი მიგაგბიჭა შენშია ცეცხლ არასდროს არ მინახავს ალი შენ გადაკარგული ხარ საოცრებების ალყანოში ალისას უკვე წმალი შენ ჩვეულებრივი ხარ აუთენტური ვარ სპიტი მოთხან სახეზე გაქ ეს ტიპია სკინი ეს ტიპია ჩაგი ეს ტიპი ყავს ჯიბეში ეს ტიპია გვამი ეს ტიპია კრიბი ჩვენ ვანათებ ღამით მილიონერი ვარ შეყავი თავი ეს თოვლი გაკინავს მე მოგიტყამ გვანდებს ისტორიას შენ ვერ გადაწეყავ თქვენ უბრალოდ ჯერ ვერ გამოხვედით ან პირაქს ერავთ როგორც დანი. გავიკითხე ივას არავინ იცნობს უბანში. სენაკში ვიჯექი საკანში შენი ჯექი სახლში. ჯერ ბანისა ჯვავდი და მერე შეუძვერი ტრაკში. ხო და მოგიტყან შენი დედა მოტყნული ფანში არა კი ვარ ეს თავში. ისე ჩვენი პირველი ბეთლი ჩატარდა ლავბარში. ის რაუნდებიც იყო ჩემი დაწერილი მან. Facts. ყველაფერი რაც გაჭამ მე შენ აგესახა ჯანში. ეს სამხელაც გიმგროვა მე ვერ ჩამეტევა კანში. რუსულად ივა არის ტირიფი აფთიაქში მუშაობდი ვერ მოხოდე ლირიკა. კოდეინის ხოდი ქონდა რად გინდოდა PVP. შენი ბოლო მაის ყოველთვის იქნება კლინიკა. ინსულინის შპრიცი დაგიკარგე და შენ მოკვდები. რადგან დიაბეტი გაქვს ცხოვრება ვერ გაქვს ზღაპარი. დაბადების დღეზე ლუზერს ტორტი ვერ უჭამია. მიდი აქე თოვლი ბიჭო გეტყვი შენ პირშაქარი. ვითხავ რა გიხარია? კლე ხარ საქართველოსთვის შენ ვერ შენ გახარია. გოგო თეთრი ტკბილი ხარო აა, გახარიას რეფერენსი იყო ეგა? ეს მე მქვია დიაბეტის ნაჩიტი მკვდარია. ხომ გიდოდათ ფანჩები ხო და ფანჩები განახეთ. კაზინოს თუ მოხოდავდი დაექმევდი დიაბეტ. მიამბეთ ვინმე მამორს ბეთლი ვისთან მიანდეთ. შენ ისეთი კაზინოს თუ მოხოდავ და დიაბეტ. ძალიან კაი. მრგვალი ხარ ცუკნები ვერ გაზიანსეთ. Yeah, სამედიცინოზე სწავლობს ეს ყველი თუ არ იცოდით არის ალბინოსი ინდოელი. ჰაბიბი მოდი გელი. წითელ წერტილს გადებ შუმზე B4-5 სნაიპერი. ძალიან კაი რაუნდი ქონდათ, არა? ძალიან კაი რაუნდი იყო. პირველი რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! ბათუმს გარეთ ფინალს აღარ აქვს მუღამი ძველი, აბა რა მუღამი აქვს თბილისში ვტყნა უკრაინელი. მეთქი დავუდგებით მარტო გოუთ რეპერებს, ჯორდანები გვინდოდა და მაიკლები შეგვტელი. მაიკლას უხლეზე უნდა დაიკლა, დავაბიჯებ თოლს როგორც ციმბირული ლაიკა. მაიკა ეს მაიკა ნაიკი და რაიკა დრა მაიკთან დგას საიდან ეს ფლოუ როგორც შავი კატა დაიდგა. ჰაიდა ვერ ისწავლე ჭკუა, არ დამიყენოთ ემსი გამოყლევებული თუა. მედმოსე არის ბუა. შუა მე შუა ვარ მათ და ვეუბნები ორივეს. ჩამოთესლებული რუსი ვერასოდეს მომიგებ. მოგირებ, მივუყვები წმინდა მთაზე მომიწევს რომ მთელი ეს დრო ეპისტოლე წავუკითხო კორინთებსო. ზედამოცი ვკამათობდით, მაგრამ კაბა გოლი არ ხარ თანატოლი. რა გასაყოფი ჩემთვის გასაყოფი ორი ქალბატონი ხუი მაიკლა და სერგი სლაბა თოვლი და დღეს გოლები გაბა ამ მოედანზე გადავარდება და მოიტანს ეს ფანები დგანან ამ ტრიბუნაზე და ბაუნსობენ ამ მე ვარ გიჟივარზე. ქანიე და თქვენ ხართ ჩემი ორბიტა. შორიდან ავწიე მოშპიტი და შიგნით ოპონენტი მომიკვდა. მოიცა ჯერ თრევისა მოვიყვან სფეროს ფორმიდან რომ დატრანსლეითებული რუსი ემსები მოგიტყნა. იო, პირველი ბეტლი ვენტურს ამაიკლა მაგ ბეტში ვაფშე როგორ მოქცეს ხმა სკაისთან ბეტლში გული ჯეროდა ეს ჩემი საქმ მაინც გარითმავს, მაგრამ რა ხდება ძმა? ეს დედა მოტყლული მანდაც იგივე ხდება და მივხვდი რა შვება ეს ჩემი სამაიკლას ბარები თურმე რუსულად ირითმება. ხალხი მithოვდა და მაგის გამო აქ ვარ ისევ. რა თმინდა სერგი კულიჩი და მიშკა აფხაიძე. მგონი ხართ რობოტები ვერ ხვდებით რომ ხალხი დაგცინით დღეს ორივე უნდა და კოდოთ სანამ გაბა გავს ტვინი. შუშა მინდა ამათი მე გამადიდებელი მეტი გამადები მინდა მერე დამაწინებელი ორი მაგარი რეპერი მათი გამოსირებელი ჩაყარე გაყარე მე ვარ მათი მონაწილებელი მერე ამატირებელი ბიჭი მაგარი რეპერი აუცილებელი მოდი დაუჭირე მიდი გაუკეთე გაუკეთე გამაყუჩებელი მიდი დააბიჯე სადაც არის დაუბიჯებელი. და შეფარულად ლაინებში ბასობს იბაზე ბიჭო ჯერ წერა ისწავლეთ სანამ გადახვოთ ყირაზე. აქ დაენძრიეთ ბედზე მოდით მერე პირში იბაზეთ მოკრივე მუშტები რო დაგამჩნიოთ მაკლე სიფატზე. ჩავაჭირე იქ სადაც უნდა ჩამეჭირა. ხალხი ყვირის მოსე ამა მადაფაკერ ლიდა. მოვუჭირე ქვას და მართლა წვენი გაუვიდა ისედაც თეთრები იყვნენ და სულ ფერი წაუვიდა დავფლიდა. ასე მიდის ბიტი ბარზე და მაგ დისი მასზე და მე ვიცი აქვე მოუგე მისაბაძი ბრაზერ ხუდი თქვენი სად არის თორე ჩემი ქრიდით გაჭრით ყელს ეციო აუდიტორე. ესე უნდა ბეთლი ბიჭო. ბაზარი არა. ბაზარი არა. ინსულინები კი არა. მეორე რაუნდი. ბაზარი არა. არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ. სიგიჟე ქნეს ბიჭო. და ჯერ ეს ყველაფერი პირველ რაუნდში. იმედია მოუმატებენ. არა ამაზე მეტი რა აუ ძალიან კაი. ისევ ამერია ხო? Safety security შემეშალა ეს თქვენი რქიანი აიდოლი. ვიღაცას გოუთი რო გონი ხარ როცა ხარ უბრალო კაზიოლი. მოსეს რო გახადოთ მაისური იმდენი ბანჯღვლი ეგ ტიპია კავიორი. დაფრინავს პლანეტებს შორის ტრაქში აქ პლიტა ვანუსი დუაინოლი. წვიანი ქერა ვარ დებილი ქერა ხარ ბაზარი არა ამ ეს ვარ ამ ფერის. ვოლტივით მომაქვს ეს პანჩები თქვენამდე და უნდა გაჭამო 100-იან ფერი. თქვენ უეჭველი ხომ გააძრობ პანჩებს იმაზე რომ ივა ვარ ოღონდ იქცელი. მე გემრიელი ვარ ცივი სასმელი შენ უბრალოდ ქილა ხარ ცანცარიელი. Back the fuck up, shut the fuck up, კვერო მეტროს გასასვლელში არ გამღერო. შეგაქანებულობ თაც მიდელო ხომ გინდოდა ჩემი ბანდოლერო. ეს გილია მარტივი ქილია ის ტიკუა დიდია ვერ ამტარი. ამათი ქიმია ამოფხეკილია უბნების გალაკში დავწვარი ერთი მოატყვე ორი მოატყვე მივეცი პას. გავიტანე გოლი ეს მე კი არა ვარ ივა იქსელი ეს უბრალოდ ივა არა ხიდი თოვლი. მოიცა მოიცა ვიღაცას მახსენე. რომელი ეს? ალადინია მგონი ამ ბაჯლი ხალიჩას შეახდი ეხლა ეს ბეტლია თქვენია საფრენი ზოლი შენ ბედი სამი არა უფრო მოლი მორწია ტრაკიანი მონიტორი დაინძრა ვერ გაქაშავს მონიტორინგს პროცესში გადაეწვა პროცესორი. თუ მეტყვი მელოტი ვარ გვარდიოლა ჩვენ არ გვაქვს მატჩი მაგრამ სამი ტოლი მოსენ უნდა იგრუზე გაგდის ბოლი გაგვევა ძალიან ბევრი კორტიზოლი ია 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 ნახე ეს მოსე რა რბილია. ეს ამის ბარღებში ტილია. ყველაზე მარტივი ქილია ია ია. თუ გონია თოვლისა ვინი გაქვს? მოგიტყან ყველა ამბიცია. მე ვარ. ის ვის დაბრუნა პირველ პირში სტილი და ისევ აცება გოა მაგრამ შენ ის ხარ ვისაც ეზონი კი არა თავი ვეღარ მოაქვს. მე ვარ. თესლი რეპერი ვარ ასო დაგადე PVP-ისთვის თაობები ავზადე. Come with me. Hail Mary, nigga, run quick, see what do we have it now? ეხლა მართლა დაგეძრა. ლა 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 ლა. ვის ვის სტილს და ჟონალ ფუსი გემივით შევდივარ ჩემღდე ღუზა. რამდენი თესლობს მერე ერთი სტილს გადავკუზე თქვენი მუზა. პედერასტო იმდენს მუტლავს სანამ არ შეგაყვარებ მუტლავს. სამათე ცეცხლი ამ სცენაზე და ეხა ლიჩა შეიტრუსა. ია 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 ია. ნახე ეს მოსე რა რბილია. ეს ამის ბაჟღლებში ტილია. ყველაზე მარტივი ქილია. ია ია. თუ გონია თოვლის და ვინი გაქვს მოგიტყან ყველა ამბიცია baby boy. მეორე რაუნდი. კაი. არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! Conquer. Let's go. Yeah. ვერ ხვდები დღემდე ეს ემსები რატო დგანან ძეს კი რა არის მათში? არა აქვს ფანჩი, არც ბარი, არ არის გრამი, ტვინი არ უდევ თავში. გააძრე წესიერი მე და მოვსემ რო დავტოვოთ აგონიაში. მე არ მინდა ესენი, მე მინდა ჩემპები მაიკლა გაირჭეთ ტრაკში. რამდენიც არ უნდა ეცადოთ, ვერასდროს იქნებით წამყვანი ემსები. შენ ქვევით არავინ იქნება, როდესაც ზემოდან გადმოიხედები. ამ ემსებით კვებას ვერ ვეშვები, კომბატში ბარაკა გამომდის ეშვები. მინდოდა ნამდვილი ომი და კვლავ ინდებურად გამოყარეს ცოცხალი ლეშები. ლირიკა ფანჩი მაქვს დიდი მარაკში და ვიცი თამაში თითქმის ყველა ბარში. ეს სტილი უბანში არ იყიდე მაშინ და იყრის ამ თავში არის ის კარკაში. იო დამაწყვიტე შენი ჯონი კეიჯი იო როცა აქ არის IVAG იო განა მოვიდოდი მარაქეშში იო თავზე დაგაბიჯე ჩემი სტეიჯი იო. ნახე რა ენიმალითი განახე, ორივეს ერთად ავაცალე სახე. აღარ შეუძლიათ ფეხზე რო ადგენ არ ახსენო არც სადაც მე რო გავლახე. ჯექსივით ფოლადის ხელები მყარი, მოვტყანი აბორიგენების კლანი. ფუჭინი ჩემია ველების ქარი და ხმალი მაქვს დავშალე ყველა საბჯარი. მე გეჩქარებოდა უბედურო შენ უბედურო შენ ვერ გამიძლევ შენ რიტმის გარეშე ვერ მომიგებ მე ნახე რა დავდე გადაგატარე ნანა გენ ნანა გენ ნანა გენ. ვერა და ვერა ვერ გადამატე ნამაკე ნამანერა შავი პანამერა მერე რამე ნელა ვერ დავალაგე და ველაპარაკე რაც უნდა დამეწერა მე. რომც იყო ჯონი კეიჯი ან საბზირო იცოდე ეს ფეთლი ჯოჯოხეთია. ვერაფერს ვერ დამაკლებენ ეს მორიელები მე თუ ჰანზო ჰასაში მქვია გეროვეხია. დღეს თოვლი ვერ მომერია შივას უკვე შია ხილაკებს ვაჭერ ქვევით უკან წინ წრეზე ოთხივე კუთხეში ეს უკვე ფატალიტია. დაურო უნდა გადამანოთ ღუროთები ვერძები და კუროთება დაბოდადე ბოლო თოლში დამანაკებულები ვით უნდა ვაბიძროთ ჩემი გათამამებულები ვით უნდა ვაიდო. ბეჭედი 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 თითზე და ესეთი ემსებით ვერ ვწები ისედაც ესები თეთები გავუშვი ზეზე და აპლოდისმენტები გადმომეფინება დინება. ვერცხებიან ისევ მოდიან ვიგერიებ ისევ მოდიან. ვიცავდე დამიწა სამისგან და ეს Mortal Kombat-ის ბოლო სტორია. დღეს უნდა გავაცნო მასა საიბოტი იზი მოუდი და მგონი აქ ჩვენ დავიფყარით ეს პლეიგრაუნდი სათამაშო კონსოლი სონია. უღილის ზებეზზე დავაგენერირებ შედევრებს მე. შემდეგი შედეგი შენ მეგებები და მე რეიდენი ვით შევაქრე მზე. ავდივარ ზეციურ ტაძარში მთაწმინდაზე მედიტირებისა შავი დამზე ჩემი ელვები ხატია პალიტრაზე ვარ მე რამდენი რაუნდი თავი თავზე. მოვიწყე სამოთხე გონების სტუდიაში ემსებს ვაკვირდები შორიდან. ერთ-ერთი ყველაზე ტოპ ვორიორი დგას გვამებზე PvP ზონიდან. სანამ დრო იხელთ ეს მიხვდნენ მათი გახარების ბოლოა კორიდა. დღეს დაბრუნდით ცელით ხელში თქვენ კი ხვდებით თქვენი სიკვდილის დრო მოვიდა. პირველი რაუნდი ჯობდა ჩემი აზრით. არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! არც ეს იყო ცუდი, მაგრამ იმის ფონზე უფრო ცოტა სუსტი ჩანდა. ბეთლი იყიდება ვიღებ წილს, თქვენი ხედ პირში მე ვისვრი სტილს, დანზე საშიში დეტროიტი ვერ არის, ამიტომ შევესი მერვე მილს. ინდუსტრიაში ვტოვებ ნაწილს, მე ვცხოვრობ ფილმში, შენ უყურებ ფილმს, ამიტომ არ მჯერა ამათი ნარნარის თვალია თვალის წირყვილი ტბილს. ამათი რეპი არ ღირს ცენტი, გადაგიწვით მუსიკალური ცენტრი. ბუმერანგს ისრი ირყავ შუბში, ესაა ლუწი, ესაა კენტი. მომაქვს დენთი, ეს თუ მენ გენგი, ვარჯონის ინცი, ხარება ელფი, ხარ ზოლა ზოლა გადავიღოთ გენგ-ბენგი, ქართული სტუდენტი, მე ვარ დოცენტი. შიგნიდან რაღაც მეუბნება ღირება, მაგრამ ვიჭერ თავს ჩემი დილემა. შემეცი ყველა ძმას მე თუ ვერ დაამუღამეს ვინა ვარ. ეს დედა მოტყნული სკოლა ისეთი ძველია რომ უკვე იშლება. ჩაიჯვი როცა ბაზრობ რეპს არ მოგატყუოს ციფრებმა. ვერ მოსე, მე მგონი ჩაჩი სიზონოზე. ივა მოდის სლიმ შეიდის ხოძე. ივა დღეს cleaning out my closet. უხარ ხარ სანაპიროს ბოლოს. Back to back to ბაზობ ქემს და მე გიშვებ დაბლა თითქოს სპირალზე. ბანძი MC ბანძი ვერსი ბანდი ვიტყვაზე შენ მომეხვიდე. ამათ მოვწერ თითქოს ვიყო ვისკალ ფეთქება დილუ კანი ტენერიფე წალურზე ყრუ ვარ მაგრამ მაინც ვიგებ ზუგის უკან ბაზრობ ჩემზე ისხლე. ეს პირის გერები მოდიდან უკვე ტენები და შენები ხაჭიეთ როგორც სიგარეტის ერები წნაფერები და მკერები გაჭაღარავე პენები და გიჟი ვარ შეგანეთი გავაკეხო და ლერები. თემები იდანები გავაქანე და გარაკ რომ ფერები yeah boy თუ შენ გოთი ხარ მე დაგარახე რქები და გარაკე სენი ცხენი ველები. მეტი ყურადღება ვირს აფიქრებს რომ ის ლომია. მოსეს მოგების გარეშე პლუს ერთი სეზონია. შენ უბრალოდ არა ვიღარ, თავი ვიღა გონია. ვინც შემოვარდი და გეუფლება გონი. ნუ მე თამაშები ვარ real birdman, ეს მაუწყებლობა ციტადელიდან. ისეთი შეშლილი ვარ ხანდახან მგონია გამოვაკლელები მილიკაც. სტილია გოძილა ელეფანტმან, ქარიბით მოვედი არ საიდან ხარ აპოლო 11-ის ჩინური ვერსია ნასა არ გიშვებ დედამისიდან. ისერებს გიზა ვერ გადაიტან ფილმამდე ეს თვითონ მეჭიროს გან. ვაბიცის რომ გქონდეთ პლეიერები მაინც ვერ არიან გადავჭამათ პაკმან. რასლად ერთმანეთს გადაგაბამ გადენ მაშინ ტრიალებ ჰურაკან. ეს ამის კუდია მე გიგებ ხამან ცეცხლი გიკიდია და გადმიხარ შარხან. ბეთლი იყიდება ვიღებ წილს, თქვენი პირში მე ვისვრი სტილს, განძე საშიში და დროითი ვერ არის, ამიტომ შევეცი მერვე მილს. ინდუსტრიაში ვტოვებ ნაწილს, მე ვცხოვრობ ფილმში, თქვენ უყურებთ ფილმს, ამიტომ არ მჯერა მე თქვენი ნარნარის. ბოლო რაუნდისთვის მზად ვართ? მესამე რაუნდი, არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! Let's go. ყველას უკან ბაუნსი. Yeah. We bounce. თოვლი ხარ თუ იკა ბაღათურიაო, ხო გახსოვთ? Yeah. იკა ძალიან გაზრდილია. ნახე ბარს, underwheels რო ჩატეხავს, ვეღარ უძლებთ ამდენ rounds, masterpiece undergrounds. ნახე ბარს, underwheels რო ჩატეხავს, ვეღარ უძლებთ ამდენ rounds, masterpiece underground. ყველაზე მკიდია მაიკლა თოვლი თუ მაიკ ტაისონი მოდის მაგ ხელი ლითონის მე ხედვა მაგ ხორის ეს სტილია ტომის და ფანჩია ტონის ვერავის ვერ ნახავთ აქ ჩვენი გორის მოუდი მაგ ხელში მოუდი თორის რატომ ერთის ახლა უკვე ორის მაგ დაბრუნდი კოლხური ტომიდან დამკვლელი მეგრელი მოვიდა. მე თმაზე მოვიდა ომიდან, Final Fantasy-ს მოვიტან, ორივე გავხიო მომეტანა, ექსკალიბური გამომეტანა, მიზანი ტიტანის მქონდეს ზალა, მოკლავით ციდან არ მომეცალა, თაწმინდის კინო ბეტონი ფარა ჩემი ვერსი მყარად, მოცებითზე ვარ კინგ კონგი, ივას ფლოუ როგორც ფრიმპონგი, მესამე რაუნდის წინ გონგი, მარტის დიდებული პინგ-პონგი, მე ჩავაწოდებ იმათ, დააბრუნებ, კიდე ჩავაწოდებ, კიდე დააბრუნებ, თამაშობ თან ამათ ვანადგურებთ, 1 2 3 4 გავახურეთ. ავტომატარებელი მის გადაბატარებარები ფლოუ თავზე გადავატენე გავტენე მე რამდენე გოუთ ვეღარ მეკარება ვირუსები iOS მოითან ეს რეპერები დროებითი Android ნუ გამithხოვ დაკავებული ვარ ამ დროით ავტე მორიგი რეპერი შენობაში ვარ ფლოი knockdown მოკრიპერე პერი ივა აირონ მაიკლ ტაისონ ბო მე შევინახე ვენახი ვერავის რო ვერ ვენახე და გავაკეთე ვერავის ნაფერავი ვენახებად გაურკვევლობაში ვწურე ყველა ვითარება ნახე ოპონენტი მიწაში რო იფარება აგერ მოვედი და ნიკი რატო იმალება რატო აღარ უნდა მაიკლაზე მიკარება არა და წინაზე ამა კარუსელი კი გარება მევასება ფანჯების და ფლოუების მიტანება. გავპიკეტავ წერეა მემსებზე მერე მოცელე ეს ჩემი საფარია და თუ მე ბეთლის უნახავი ვარ სერგი თუ სერხიო რამოს ატანია SMS-ი რამდენი მოვიდა ლოდინა ტყიბდა ყველა ჩვენი ფანია არ უნდა და ბარს და დავთქვათ ბარსელონა არის იმედად არია. Pick and rolls მერე backstep ვარ ვემბენიამა ჰაი ვერ step თან გამაგ სამიანზე ვერ სელ მაგრამ ფარზე დავიგაზე მეც სლემ და ჯერი რაისი with three highs ცეცხლის ხმალი როგორც მიქალს ბოლოს ჩავისუნთქავ მთის ჰაერს მერე ქვევით გადავხედავ ისრაელს. ეს მტანელი ბანდიტები ჩემს მოედანზე შემოჭრას დიდ დროს მოუნდებით. კევინ მაკალისტერი გიგებთ მახეებს გეთამაშება თოვლის გუნდებით. შეგისვით თამაშის წესებს მე უბრალოდ ლირიკის გადაქართულებით. თუ ქაში იწვის თქვენ ტვინებში მოგიღებთ ბოლოს სანამ გადახურდებით. საკმარისი არის დღევანდელი ბეთლისთვის. საკმარისები ხარ ჩვენი შეხურებისთვის. თავი გავტესტეთ არ ვწერეთ თქვენი გენგისთვის და ესე დაგმარხეთ თოვლი მაიკლა. Rest in peace. Rest in peace. Rest in peace. ნუ უდავოდ მოიგეს ცალსახად. დაჟე იცი რას რისი მჯერა ამას ივაჯის და მედმოსეს ბევრად მეტი შეუძლიათ. აი ძალიან ბევრად მეტი, როგორც რაღაც არ მოსკა კამი ჩამოყალიბდა რაღაც რა საოცარ დუეტად, რომელსაც ერთმანეთი რო უხვდებიან და ძალიან კარგად გამოსდით ერთად, რაუნდის წერაც, წაკითხვაც და ვკაიფობთ მსმენელი მაგით. აქ ხო კარგები იყვნენ ამ ბეთლში, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე ბევრად მეტიც შეუძლიათ. იგრძნობა ეგ პოტენციალი და ჯერა რომ რაღაც სასწაულს იზამენ. თუ იქნება შემდეგი სეზონი 2-2-ზე და თუ მიიღებენ მონაწილეობას. ნუ ძალიან მინდა მე რომ ყველაფერი შედგეს, იმიტომ რომ ბევრ რამეს მივიღებთ მსმენელი ამ ყველაფრით. გაასწორებს, მაგრამ დარწმუნებული ვარ. კაი წარმატებები ვსურვებთ პროექტსაც, ბიჭებსაც. მადლობა ვუთხრათ, რომ ესე გვახალისებენ. ემოციები მოაქვთ ჩვენამდე. ასწორებს, why not? Love you guys. დროებით.